Ja, wie ist es?
ძალიან კარგი. აბა დღეს არის მესამე დღე ბანაკის, როგორც ხედავთ და განწყობა გვაქვს როგორი? კარგი. ძალიან დიდი მადლობა. განწყობა გვაქვს კარგი, მოგხვდეთ ბანაკი და ლიდერები, ასისტენტები და ვინ კიდე? რა უნდა უთხრათ ყველა ლიდერს და ყველა ასისტენტს? ყოფება არაჩვეულებრივი ექიმი, აი, ნახეთ, მოწესრიგებულია. შეგიძლიათ მოგზავნეთ და ბატონო მარად. რომელმაც წლების წინ დაიწყო პირველმა თიხაზე მუშაობა აჭარაში. არავინ არ იცოდა რა იყო თიხა. რა შეიძლება გაკეთებულიყო ამ თიხების თანაჭრაში და ეს ნახლავთ ბატონი მარადი პროფესიონალი ამ საქმის და დღეს გადაწყვიტა რომ მოსულიყო თქვენთან და მოხდებოდა ბატონი მარადი გამარჯობათ საუბრობ ნახლა რამდენად დიდი სპეციალისტი არ არის საქართველოს ბევრია სპეციალისტები მაგრამ ეს თიხა ისეთი რამა აი ესა სიყვარული თიხა არის ცხოვრება იმიტომ რომ ადამიანის ცხოვრებასთან არსებობასთან განსხვავებით შეემატა მაგრამ თიხა ხო ვიცით მამალაპურია საქართველოს ღვინის ქვეყანაა ძალიან დიდი ისტორია გვაქვს დიდი ქართული კულტურა გვაქვს ჩვენ და თიხა ყოველთვის ახლავს მას და არის და ამიტომ ჩვენ უნდა შევიგრძნოთ პირველი ნაბიჯები რომ ჩვენი წინაპრები ჩვენი მამაპაპანი რას ეხებოდნენ, რა იყო ეს რა შეგრძნება, უნდა გავსინჯოთ, რომ ჩვენი ისტორიის სიყვარული ჰქონდეს და მომავლის სიყვარული. კარგად იყავით, გაგიმარჯვით. მადლობა ბატონო მარად. და სამი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელია პატარა ცისანა. პატარა რო არის, ესე მიიყურებს ბავშვებო. სიხარულით მოვდივარ ხოლმე თქვენთან. და ჩემთვის ძალიან ძალიან დიდი პატივია რომ თქვენთან ვმუშაობ, იმიტომ რომ თქვენ მაძლევთ მე ენერგიას, მე ცოტა რაღაცას გასწავლით, უკვე ძალიან მეხარია თქვენთან შეხვედრა, წარმატებები გისურვებთ, კარგი ბავშვები ხართ ყველანი და ყოჩა